როდის შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის ქვეყნებში უვიზოდ მიმოსვლას, თარიღი ამ დრომდე კვლავაც უცნობი რჩება. საკითხთან დაკავშირებით ქვეყნის პოლიტიკური სპექტრის განცხადებები თანდათან მკითხაობას ემსგავსება. თუკი მმართველ გუნდში ვიზალიბერალიზაციის იმედს არ კარგავენ, ოპოზიციაში იმაზე საუბარი დაიწყეს, რომ მთავრობის უუნარობის გამო ქვეყანას ევროპასთან უვიზო მიმოსვლა შესაძლოა წელს არც ეღირსოს. საქართველოსა და ევროკავშირის ქვეყნებს შორის უვიზო მიმოსვლის დაწყების კონკრეტული თარიღის დასახელება ხელისუფლების წარმომადგენლებს დღესაც უჭერთ, თუმცა ამბობენ, რომ უვიზო მიმოსვლა ევროპასთან საქართველოს მიმდინარე წელს ექნება. საუკუნეებია საქართველო ელოდებოდა იმ დღეს, რომელიც რამოდენიმე თვეში იქნება გახორციელებული. ამიტომ სექტემბერი იქნება თუ ოქტომბერი იქნება თუ აგვისტო იქნება, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ არ მოხდება ამ თემის დავიწყება. ვიზალიბერალიზაციაზე იყო რამოდენიმე ათეული, შეიძლება რამოდენიმე ასეული კონკრეტული შესრულებელი პირობა, რომელიც მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს მხრივაც ვალდებულებები შემძლე დაგიდასტუროთ, რომ უკლებლივ, აბსოლუტურად ყველა არის შესრულებული. დანარჩენი პროცესია ეს ალბათ არის პოლიტიკური კონსულტაციების საკითხი. ვიზალიბერალიზაციის საკითხზე კიდევ ერთხელ ისაუბრა საქართველოს ექსპრემიერმა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, საქართველოს მოქალაქეები ევროპასთან უვიზო მიმოსვლას წლის ბოლომდე შეძლებენ. როგორც ამბობს, ამაში მას ევროპელი მაღალჩინოსნები არ წმუნებენ. იმედი ვიქონიოთ, რომ მაინც შეიძლება კიდევ სექტემბრამდე გადაწყდეს ეს საკითხი, არის სამი საზოგადოება. თუ არა სექტემბერიდან, ნუ 100% გარანტიას გვაძლევენ, რომ ეს ყველაზე გვიან შეიძლება წლის ბოლოს მოხდეს. ვიზალიბერალიზაციის საკითხის გადაწევას ხელისუფლების სუსტ პოლიტიკას უკავშირებს პაატა ბურჯულაძე. პოლიტიკური მოძრაობა სახელმწიფო ხალხისათვის ლიდერები ამ საკითხთან დაკავშირებით მომავალ კვირაში ბრიუსელსა და სტრასბურგში ევროკავშირის და ევროსაბჭოს პირველ პირებთან შეხვედრებს გეგმავენ. ჩვენ არაერთხელ შევთავაზებთ, თავრობას ჩვენი ხედვა, თუ როგორ უნდა მოწესრიგებულიყო ეს საკითხი. აქედან გამომდინარე, სიტუაცია არის საგანგაშო და მე და ბატონი გიორგი როხაძე მომავალ კვირას შავთ სტრასბურგსა და ბრიუსელში, სადაც შეხვდებით ევროსაბჭოსა და ევროპარლამენტის პირველ პირებს, სადაც განვიხილებთ ამ პრობლემებს. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი უვიზო მიმოსვლის გადადებასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობას ქვეყნის ხელისუფლებას აკისრებს. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილიკი ქართულ ოცნებას საგარეო პოლიტიკას უწუნებს. ცხადია, რომ პროცესი გაიჭიმება და დაახლოებით ვარაუდობენ, რომ წლის ბოლოსთვის მიიღებს საქართველო ვიზალიბერალიზაციას. თუმცა ესეც საკითხავია, მივიღებთ თუ არა. რაშია მიზეზები, რა არის? ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად არ არის მიზეზი, რომ მარტო ნაციონალური მოძრაობის განცხადებების გამო ხდება ესე. ქართული ოცნება არ მუშაობს კარგად. არ იქნება ვიზალიბერალიზაცია ივნისში მეთქი და არ არის და კარგი იქნება, თუ ვისაც პოლიტიკის გაგება არ აქვს და წარმოდგენა არ აქვს პოლიტიკურ კრიტერიუმებზე, გაიგონებს იმას, რასაც მე ვამბობ. რამდენიმე დღის წინ გამართულ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტერიალზე საქართველოსთან უვიზო რეჟიმის მინიჭებას მხარი გერმანიამ, საფრანგეთმა, ბელგიამ და იტალიამ არ დაუჭირეს. ევროპელმა მაღალჩინოსნებმა მიზეზად ევროპაში მიგრაციის პრობლემები დაასახელეს.